Beka Jayani წინასწარი მოთავსების იზოლატორში ამოთავსებული. Jayanმა აღიარა დანაშაული და მკვლელობის მოტივად შანტაჟი დაასახელა. Sando Tsqaros ინფორმაციით, Jayani ამტკიცებს, რომ მას მკვლელობა წინასწარ განზრახული არ ჰქონია. Მისი თქმით, კესარია აბრამიძე მას ცოლად მოყვანას სთხოვდა, წინააღმდეგ შემთხვევაში ფოტოების გავრცელებით აშანტაჟებდა. Მკვლელობამდე რამდენიმე საათით ადრე, კესარია მართლაც დადო სოციალურ ქსელში მასთან ერთად გადაღებული ფოტო. Jayani ამბობს. Აბრამიძესთან ასულ მომნახე სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ფოტოები და წყობიდან გამოვედიო. Tredi certilicom, cartuli socialuri xeli.